Артули Бардис программа Сакартвелос Мтауроба Апиареб Самишес Хепсартешорсо Гамчуралоба Сакартвелоши Саубробен. Организация Моуцодепс Мтауробас да Националур Модробас Холагону Ихмарос Ратамам Челма Мтауробис Кмедебебис да партии из кампании Смкапиот Гамиджуна Шедзлос. Родиса чуем Сауброб, Тимазером, Аристуара Згуари, Сакартвелоши Мтауробаса да Мартул партия Шорис, и Сарис Залиен Карги Магалити и Мисаром Пакт Обриват Амшем Тлоши Згуари Арарсевопс. Саартешорисо Гамчуролоба Сакартвелом дре специалури ганцхадеба гаавцела, ромелшит Националур Модраобаса да Сакартвелос Мтауробас Мтауробис Кмедебебиса да партиули кампаниис гамиджунисген моуцодебс. Саубария слоганзе мети саргебели халкс, ромелит эрти мхрив бюджетидан дафинансебули самтауробо программис сахалцодеба, холо меоре мхрив Националури Модраобис საარჩევნო სლოგანი. Თუ კი ჩვენ ვიფიქრებთ იმაზე, რომ ყველა იმ პიარ აქციის მომზადებაში და იგივე კლიპის მომზადებაში, რომელიც რეკლამას ახდენს მთავრობის პროგრამისა, ამაში ადმინისტრაციული რესურსი არის ჩართული, მაგ შემთხვევაში შესაძლებელი ასევე ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენებაზეც ვისაუბროთ. ჩვენ გვახსოვს ახლა, რომ საბჭოთა კავშირის დროს კომუნისტური პარტია და სახელმწიფო გამიჯნული არ იყო. Да, арамарто самтауробо программа да националур модраобис саарчевно сахалцодеба ар ерти да игиве шехедет мат символикас. Როგორც თავისუფალი საქართველოს ლიდერი ამბობს, უფრო მნიშვნელოვან პრობლემებს დღეს მისი პარტია სხვაგან ხედავს. ეს პრობლემები არის დღეს მთავარი, რომ თანამედროვე მხედრიონი, ეს ზონდერბრიგადები იქნეს აღკვეთილი, რომ მედიაში იქნეს პარიტეტი მიღწეული, რომ ამორჩეულთა სიაში იქნეს მეტი გამჭვირვალობა შეტანილი. ჯანდაბას ახლა ეს სულელური სლოგანი მეტი სარგებელი ხალხს უნდათ გამოიყენო. ეს არის ჩემთვის გაფორმება, გაფორმალურება იმისი, რაც რეალურად ყოველდღურად ხდება და ესე უფრო გამჭვირვალეთ. კოალიცია ქართული ოცნების წევრი თინახი დაშელი მიიჩნევს, რომ პარტიის სლოგანისა და სამთავრობო პროგრამის სახელწოდების დამთხოვა საბოლოო ჯამში უკეთესიცაა. მხოლოდ ის რომ სახელი დაემთხვა, უკვე აღარ არის მთავარი და პრინციპული. მთავარი და პრინციპული ის არის, რომ ეს ზღვარი მოშლილია, აბსოლუტურად შერწყმულია ერთმანეთთან და ჩვენი საკუთარი გადახდილი ფულით, ბიუჯეტში ჩვენს მიერ გადახდილი თანხებით, ჩვენვე გვებრძვის ერთი კონკრეტული პოლიტიკური პარტია. ჯერჯერობით უცნობია მმართველი პარტიის დამოკიდებულება საარჩევნო სლოგანისა და სამთავრობო პროგრამის ერთი და იგივე სახელწოდების მიმართ. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს ამ საკითხზე კომენტარი არ გააკეთა.